უცხოელებს, რომლებსაც ამერიკაში მწვანე ბარათის მისაღებად საიმიგრაციო სტატუსის შეცვლა სურთ, ამ პროცედურის გავლა ქვეყნის გარედან სახელმწიფო დეპარტამენტის მეშვეობით მოუწევთ. ამის შესახებ პარასკევს ამერიკის მოქალაქეობისა და იმიგრაციის სამსახურმა გამოაცხადა. მათი გადაწყვეტილება სპეციალურ მემორანდუმში გამოქვეყნდა, სადაც საიმიგრაციო ოფიცრებისთვის ნათქვამია, რომ საგამონაკლისო შეღავათების დაშვების საკითხი თითოეულ შემთხვევაზე ინდივიდუალურად შესაბამისი ფაქტორებისა და ინფორმაციის გათვალისწინებით უნდა განიხილონ. მწვანე ბარათის მიღების პროცედურა 60 წელზე მეტი ხნის განმავლობაში უცვლელი იყო. ეს ცვლილება ტრამპის ადმინისტრაციის კიდევ ერთი მნიშვნელოვანი ნაბიჯია საიმიგრაციო პოლიტიკის მიმართულებით. ჯერჯერობით გაურკვეველია, როგორ იმოქმედებს ეს ცვლილება იმ საქმეებზე, რომლებიც ამჟამად განხილვის პროცესშია. 22 მაისს გამოქვეყნებულ ჩანაწერში ბარკლაისმა განაცხადა, რომ 2026 წლისთვის ბრენტის ტიპის ნედლი ნავთობის საშუალო ფასის პროგნოზ ბარელზე $100 ნიშნულზე ინარჩუნებს, თუმცა რისკები ზრდისკენ არის მიმართული. პარასკევის ვაჭრობაში ბრენტის ფიუჩერსების ფასმა ბარელზე დაახლოებით $105 შეადგინა. ინვესტორები ამერიკა-ირანის სამშვიდობო მოლაპარაკებებში გარღვევის პერსპექტივას ეჭვქვეშ აყენებენ, ხოლო საკვანძო ჰორმუზის სრუტე კვლავ ჩაკეტილი რჩება. ომამდე გლობალური ენერგომომარაგების დაახლოებით 20% სწორედ ამ სრუტეზე გადიოდა. კონფლიქტმა ბაზარს დღეში 14 მილიონი ბარელი ნავთობი გლობალური მიწოდების 14% დააკლო, ისეთი მომწოდებლებისგან, როგორებიც არის საუდის არაბეთი, ერაყი, არაბთა გაერთიანებული საამიროები და ქუვეითი. რალფ ლორენის აქციები ხუთშაბათს დილის სავაჭრო სესიაზე დაახლოებით 10%-ით გაიზარდა, მას შემდეგ, რაც მაღალი კლასის ტანსაცმელს ბრენდმა კვარტალური შემოსავლების პროგნოზებს გადააჭარბა. ამას ხელი ჩინეთში გაყიდვების მაღალმა მაჩვენებელმა შეუწყო, იტყობინება როიტერსი. როგორც კომპანიის აღმასრულებელმა დირექტორმა პატრის ლუვემ ანალიტიკოსებთან საუბრისას განაცხადა, აზიაში გაყიდვებმა შემოსავლების ზრდაში ლიდერობა აიღო. მისი თქმით, ახალი წლის პერიოდში ჩინეთში განსაკუთრებით ძლიერი შედეგები დაფიქსირდა და ქვეყანაში გაყიდვების 50%-ზე მეტად გაიზარდა. აქციების ფასის რალფ ლორენის 2025 წლის აპრილის შემდეგ ყველაზე დიდი ყოველდღიური ზრდის გზაზე დააყენა. თითქმის 60 წლიანი ისტორიის მქონე ამერიკულმა ბრენდმა კვარტალური შემოსავლის სახით $1,980 მილიონი დააფიქსირა, რაც ანალიტიკოსების პროგნოზებს აღემატება. დიზაინერ რალფ ლორენის მიერ 1967 წელს ჰალსტუხების ხაზის სახით დაარსებული ბრენდი, რომელიც შემდეგ ამერიკული მოდის ლიდერი გახდა, ერთ-ერთია იმ კომპანიებს შორის, რომლებმაც ახლახან გლობალური ფუფუნების სექტორში არსებული შენელების ტენდენცია გადალახეს. ანალიტიკოსები ბრენდის ბოლოდროინდელ დინამიკას მის საბაზრო პოზიციასაც უკავშირებენ, ის ბევრ კონკურენტ ფუფუნების ბრენდთან შედარებით უფრო ხელმისაწვდომ მოთამაშედ რჩება. ჩინურმა ტექნოლოგიურმა კომპანია Lenovo-მ მარტის კვარტალში $21,600 მილიონი შემოსავალი მიიღო და წლიურ ჭრილში 27%-იანი ზრდა დააფიქსირა. თუ გასული წლის ანალოგიურ პერიოდში კომპანიამ დაახლოებით $85 მილიონი წმინდა მოგება მიიღო, ამჯერად მაჩვენებელმა $521 მილიონი შეადგინა. ამასთან ბრენდისთვის მთლიანი წლის ფინანსური შედეგები ისტორიულ მაქსიმუმამდე გაიზარდა. როგორც ირკვევა, Lenovo-ს ფინანსური წარმატების მთავარი საფუძველი ხელოვნური ინტელექტის მიმართულებიდან მიღებული შემოსავლების მკვეთრი ზრდა გახდა. კერძოდ მეოთხე კვარტალში ამ სეგმენტის შემოსავალი 84%-ით გაიზარდა და ჯგუფის მთლიანი შემოსავლების 38% შეადგინა. დასახელებული კატეგორია ნეიროპროცესორების მქონე პერსონალურ კომპიუტერებს, სმარტფონებს, გრაფიკული პროცესორების მქონე სერვერებსა და სპეციალურ სერვისებს აერთიანებს. აღსანიშნავი ფაქტია ისიც, რომ კომპანიამ მსოფლიო ბაზარზე პერსონალური კომპიუტერების წამყვანი მომწოდებლების სტატუსი შეინარჩუნა, რადგან მისმა გლობალურმა წილმა მეოთხე კვარტალში 24.4% შეადგინა.